დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით როგორ დავხატოთ ციყვი. თავდაპირველად ავიღებ ღია ფანქარს და დაახლოებით კონტურს შემოვხაზავ. ვიწყებ ძალიან მარტივი ფორმებით და უკვე შემდეგ დავაკონკრეტებ ციყვის დეტალებს. ახლავებით ციყვის შემოვხაზე, ეხლა ავიღებ უკვე 3D-ს, ანუ ცოტა მუქ ფანქარს და დავიწყებ უკვე დაკონკრეტებას. ციყვი დავხატეთ, ეხლა დავიწყებ გაფერადებას. დღეს გამოვიყენებ ესეთ მარიესის აკვარელს, რომელიც არის წურბიკებში. იყიდება ნებისმიერ საკანცელარიო მაღაზიაში და ფასი დაახლოებით არის 15 ლარი. ასევე დაგჭირდებათ რა თქმა უნდა წყალი და რბილი ფუნჯები აკვარელისთვის. ავიღებ პალიტრას და უკვე ფერს გადმოვასხავ პალიტრაზე. ეცადეთ ძალიან ცოტა დადოთ, რადგან აკვარელს არ ჭირდება სქელი ფენები. დავასხავ ყავის ფერს, ყვითელს და ოხრა ფერს. ანუ ყოველთვის დაასხეთ ის ფერები, რომელიც კონკრეტული ნახატისთვის გჭირდებათ. იმ შემთხვევაში, თუ ბევრი ფერის დასხმა მოგიწიათ, არაუშავს შეინახეთ და შემდეგ წყლით ჩვეულებრივად დაადნობთ. ვიღებ ცოტა დიდ ფუნჯს და როგორც უკვე გახსოვთ, პირველი ფენა აკვარელის არის საკმაოდ მკრთალი და წყლიანი. თუ გაქვთ ესეთი გაშლილი ფუნჯი, საკმაოდ კარგი არის ბეწვის დასახატად.
პირველი ფენა რო გაშრება, უკვე ვიწყებთ მეორე ფენით დაფერვას. მეორე ფენა არის უფრო მუქი და უფრო გამოკვეთეთ, სად არის ჩრდილი და სად არის სინათლე. და ეცადეთ უკვე ნაკლები წყალი შეაზავოთ და უფრო მკვეთრად აიღოთ ფერი. რა თქმა უნდა, არ არის აუცილებელი ეს ნახატი დახატოთ აკვარელით, შეგიძლიათ ნებისმიერი საღებავი, მათ შორის ფერადი ფანქრები ან ფლომასტერებიც გამოიყენოთ. თავიდანვე არ ეცადოთ ბეწვის გაკეთება, ანუ თავდაპირველად ამოვიყვანოთ კარგად ფორმა და შემდეგ უკვე ამ ფორმაზე შეგვიძლია ზემოდან ბეწვის ეფექტი გაუკეთოთ.
რაც შეეხება მარიასის აკვარელს, ძალიან მომეწონა და რეკომენდაციას უწევ.